თავი 31. და მოისმინა იაკობმა ლაბანის ძეთა ნათქვამი. ყველაფერი წაიღო იაკობმა, რაც მამა ჩვენს გააჩნდა. მამა ჩვენი სეული ქონებით გამდიდრდაო. იხილა იაკობმა ლაბანის სახე და აჰა, ისეთი აღარ იყო იგი მის მიმართ, როგორც გუშინ და გუშინ წინ. და უთხრა უფალმა იაკობს: დაბრუნდი შენი მამა პაპის ქვეყანაში და შენს ოჯახში და მე ვიქნები შენთან. გააგზავნა კაცი იაკობმა და ველზე თავის ფარასთან მოუხმო რახელსა და ლიას. უთხრა: მამა თქვენს სახეზე ეტყობა, რომ ისეთი აღარაა ჩემს მიმართ, როგორც გუშინ და გუშინ წინ იყო, მაგრამ მამა ჩემის ღმერთია ჩემთან. თქვენ იცით, რომ მთელი ძალხონით ვემსახურებოდი მამა თქვენს. მამა თქვენმა კი მიმუხთლა და ათჯერ შემიცვალა საზღაური, მაგრამ ღმერთმა არ მისცა უფლება, რომ ებოროდა ჩემთვის. იტყო და დაწინწკლულები იყოსო შენი გასამრჯელო და დაწინწკლულებს იგებდა მთელი ფარა. იტყო და ზოლიანები იყოსო შენი გასამრჯელო და ზოლიანებს იგებდა მთელი ფარა. წაართვა ღმერთმა მამა თქვენს საქონელი და მე მომცა. ცხვრის ახურების ჟამს სიზმარში აღუაპყრე თვალი და ვხედავ ვაცები, ფარას რომ ნერბავენ, სულჭრელები, დაწინწკლულები და ხალიანები იყვნენ. და დამიძახა ღვთის ანგელოზმა სიზმარში: იაკობ, ვუპასუხე, აქავარ. მითხრა: თვალი გაახილე და შეხედე, ყველა ვაცი ფარას რომ ახტება, ჭრელი, წინწკლებიანი და ხალებიანია, რადგან ყველაფერს ვხედავ, რასაც ლაბანი გიკეთებს. მე ვარ ბეთელის ღმერთი, სადაც ზეთის ცხეს ვეტს და აღთქმა დამიდე. ახლა ადეთი, გადიამ ქვეყნიდან და დაუბრუნდი შენი შობის ქვეყანას. მიუგეს რახელმა და ლიამ და უთხრეს: ნუ თუ კიდევ გვაქვს წილი და სამკვიდრო მამა ჩვენის სახლში, განაუცხოება დარვითვლებით მისთვის, რადგან გაყვიდა და შეჭამა ჩვენი ვერცხლი. ამიტომ მთელი სიმდიდრე, რომელიც ღმერთმა წაართვა მამა ჩვენს, ჩვენი და ჩვენი შვილებისაა. ახლა ისე მოიქეცი, როგორც ღმერთმა გითხრა. ადგა იაკობი და აქლემებზე შესხა თავისი ძენი და ცოლები. წაასხა მთელი თავისი სამწყსო და წაიღო მთელი თავისი ქონება, რომელიც ფადან არამში მოაგროვა, რათა ისაკთა მამამისთან მისულიყო ქანაანის ქვეყანაში. ცხვრის გასაპარსად იყო ლაბანი წასული და მოჰპარა რახელმა მამამის საოჯახო კერპები. გააცურა იაკობმა არამელი ლაბანი, დაუმალარა, რომ გარბოდა მისგან. გაიქცა და რაც კი რამებადა თან წაიღო. მდინარე გადალახა და გილყადის მთისკენ გაემართა. მესამე დღეს გაიგო ლაბანმა იაკობის გაქცევა. წაიყვანა თანამოძმენი, შვიდი დღის სავალზეს დია და გილყადის მთასთან დაეწია. ღამით სიზმარში ღმერთი გამოეცხადა არამელ ლაბანს და უთხრა: ფრთხილად იყავი, ნურც კარგს ეტყვი იაკობს და ნურცავს. დაეწია ლაბანი იაკობს და ჰა, მთაზე კარავი ჰქონდა გაშლილი იაკობს და ლაბანმაც გაშალა კარავი გილყადის მთაზე თავის ხალხთან ერთად. უთხრა ლაბანმა იაკობს: ეს რა გამიკეთე, გამაცურე და მახვილით ნაშოვნი ტყვეებივით წაასხი ჩემი ასულები. ფარულად რატომ გაიქეცი, რატომ მიმუხთლე და არ გამიმხილე? ლხინით, სიმღერით, ებნითა და ქნარით გაგისტუმრებდი. ჩემი ძეებისა და ასულების გადაკოცნა არ დამაცადე. უგუნურად მოიქეცი. შემიძლია რომ გიბოროტო, მაგრამ წუხელ მამაშენის ღმერთმა მითხრა: გაფრთხილდი, იაკობს ნურც კარგს ეტყვი და ნურცავსო. ახლა მიდიხარ, რა კი მოგნატრებია მამაშენის სახლი, მაგრამ ჩემი ღმერთები რაღად მოიპარე. მიუგო იაკობმა: მეშინო და შენი ასულები არ წაგერთმია, და ვისაც უპოვი შენს ღმერთებს, ცოცხალი აღარ დარჩეს. ჩვენი ძმების თვალწინ ამოიცანი, რაც შენია და წაიღე, რაც გეკუთვნის. არიცოდა იაკობმა, რომ რახელმა მოიპარა კერპები. შევიდა ლაბანი იაკობის კარავში, ლეას კარავში და ორი მხევლის კარავში, მაგრამ ვერაფერი იპოვა. გამოვიდა ლეას კარვიდან და რახელის კარავში შევიდა. აიღო რახელმა კერპები, აქლემის უნაგირის ქვეშ ამოდო და ზეთ დაჯდა. გაჩხრიკა ლაბანმა მთელი კარავი და ვერაფერი იპოვა. და უთხრა რახელმა მამას: ნუ მიწყენს ჩემი ბატონი, მაგრამ არ შემიძლია წამოდგომა შენს წინაშე,
რადგან დედათა წესი მჭირს. ეძება ლაბანმა და ვერ იპოვა კერპები. განრისხდა იაკობი და შეედავა ლაბანს. უთხრა იაკობმა ლაბანს: რა დავაშავე, რა შეგცოდე, რომ ასე გაცეცხლებული დამდევნები ხარ? მთელი ჩემი ქონება გაჩხრიკე, რა იპოვე შენი სახლიდან მოპარული? შენი და ჩემი თანამოძმეების თვალწინ დააწყვე და მათ გაგვსაჯონ. ეს 20 წელია შენთან ვარ და შენს ცხრებსა და თხებს მკვდარი არ მოუგია. არც ვერძი მიჭამია შენი ფარიდან. ხეცის მიერ დაგლეჯილი შენთან არ მომიტანია. მე ვზარალდებოდი, როგორც ღამით, ისე დღისით მოპარულის საზღაურს ჩემგან ითხოვდი. დღისით ხორშაკი მინელებდა, ღამით ყინვა. ძილი არ მიკარებია ჩემს თვალებს. ეს 20 წელი შენ სახლში ვიყავი. 14 წელი შენი ორი ასულისთვის გემსახურე. 6 წელი შენი ფარისთვის. გასამრჯელო კი 10 ჯერ შემიცვალე. მამა ჩემის ღმერთი, აბრაამის ღმერთი და ისაკის შიში რომ არ ყოფილიყო ჩემთან, ახლა ხელცარიელს გამისტუმრებდი. მოხედა ღმერთმა ჩემს ტანჯვასა და ჯაფას და გამხილა წუხელ. მიუგო ლაბანმა იაკობს: ეს ასულნი ჩემი შვილები არიან, ეს ვაჟები ჩემი ძეები არიან, ეს ფარა ჩემი ფარაა, ყოველივე რასაც ხედავ ჩემია. აჰა, რა ვუყო ჩემს ასულებს ან მათ ძეებს, რომლებიც მათ შვეს? ახლა მოდი და აღთქმა დავდოთ მე და შენ, ეს იყოს მოწმედ ჩემსა და შენს შორის. აიღო ქვა იაკობმა და სვეტა დაღმართა და უთხრა იაკობმა თავის თანამოძმეებს: ქვები მოაგროვეთ. მოიტანეს ქვები და ქროვა დაღმართეს და ჭამეს იქ მასთან. დაუწოდა მას ლაბანმა იეგარ საჰადუთა, ხოლო იაკობმა გილყადი და თქვა ლაბანმა: ეს იყოს მოწმედ დღეს ჩვენ შორის, ამიტომ ეწოდა იმ ადგილს გილყადი. და მიცფა, რადგან თქვა: დაეთვალყური გვადევნო სუფალმა, როცა ერთმანეთს დავშორდებით. თუ დაჩაგრავ ჩემ ასულებს და თუ ჩემი ასულების გარდა სხვა ცოლებს შეირთავ, თუმცა არავინაა ჩვენთან, მაგრამ აჰა, ღმერთია ჩვენი მოწმე. დაუთხრა ლაბანმა იაკობს: აჰა, ეს გროვა და აჰა, ეს სვეტი, რომლებიც აღმართე ჩემსა და შენს შორის. მოწმეა ეს გროვა და მოწმეა ეს სვეტი, რომ მე არ გადმოვლახავ შენსკენ ამ გროვას და ამ სვეტს საბოროტოდ და ნურ შენ გადმოლახავ. აბრაამის ღმერთმა, ნახორის ღმერთმა და მათი მამის ღმერთმა გაგვსაჯოს. და დაიფიცა იაკობმა მამამისის, ისაკის შიში. შესწირა იაკობმა მსხვერპლი მთაზე და მოუხმო თავის მოძმედ პურის საჭმელად. ჭამეს და ღამე მთაზე გაათიეს. ადგა ლაბანი დილა ადრიანად, აკოცა თავის შვილიშვილებსა და თავის ასულებს და აკურთხა ისინი. წავიდა ლაბანი და დაბრუნდა თავის სახლში.